ბავშვობაში ჩემი სიარულის მანერის და ხმის ტემბრის გამო ხშირად ხვდებოდი ბულინგის მსხვერპლი. მე გეი ვარ. მშობლები ბავშვობაში გარდამეცვალნენ და ბებიამ გამზარდა. ბებო მიცოდა ჩემი სექსუალური ორიენტაცია, მაგრამ ისეთი უყვარდი, როგორიც სინამდვილეში ვარ. ყოველდღე მეშინოდა სახლიდან გასულს ვინმეს არ დავეცინე, ამიტომ ჩემი მეზობელი კაცების მიბაძვა დავიწყე. მინდოდა მათსავით მეარა და მესაუბრამ და ვისწავლე, როგორ არ ყოფილიყავი სხვა ადამიანებთან ის, ვინც ვარ. ჩემი ხსნადა იმედი ბებო იყო, მხოლოდ მასთან შემეძლო ყოფილიყავი ის, ვინც სინამდვილეში ვარ. მაგრამ ეს იმედი სამი წლის წინ გარდაიცვალა და დავრჩით მარტო მე და საზოგადოება, რომელსაც არასდროს ვეყვარებოდი და არასდროს მიმიღებდა. მეგობრები არც ბავშვობაში მყოლია და არც ახლა მყავს. ყოველთვის მეშინოდა ადამიანებთან ზედმეტი კომუნიკაციის. კარგად გამომდის სხვა ადამიანის თამაში, შესაძლოა სწორედ ამის გამო გამიმართლა და სამსახური ვიშოვე. თუმცა ჩემმა თანამშრომლებმა ჩემზე არაფერი იციან. ჩვენი ურთიერთობა ტყუილზე აგებული. ისინი სხვას იცნობენ, რადგან მე ვიმალები. ერთხელ სახში მარტო მდავლია და დამავიწყდა თამაში. მომინდა გარეთ წვიმაში მევლო ისეც, როგორიც ნამდვილად ვარ. ჩავიცვი ჩემი ფერადი ტანსაცმელი, გავიკეთე საყურე და გარეთ გავედი. დაახლოებით 20 წუთში მიწაზე ვეგდე. ვიღაც ტიპები მირტყამდნენ. ვიცი, შეიძლება მშიშარა გეგონოთ იმის გამო, რომ ჩემ თავს საგულდაგულოდ ვმალავ, მაგრამ მინდა მქონდეს იმედი, რომ ოდესმე შემეძლება მე ვიყო მე. სახლიდან გასვლის ისევ ისე მეშინია, როგორც ბავშვობაში. შეიძლება უფრო მეტადაც კი. არ მინდა ხალხს ძულდე. მინდა ნორმალური ურთიერთობა მქონდეს ხალხთან და მიწაზე დაგდების და ცემის არ მეშინოდეს. ხოდ, იმიტომ, რომ მე ვარ. ვიღვიძებ და ვიწყებ მზადება სხვა ადამიანის თამაშისთვის. ვიცი, ის 60 წუთი, რომელიც სამსახურამდე და სამსახურიდან სახში მოსასვლელად მჭირდება, ჩემზე პოტენციურ ნადირობას ნიშნავს. მეშინია ყოველი დღის. შესაძლოა ზოგჯერ უსაფუძვლოდაც, მაგრამ მე უკვე ვიქორწინე შიშთან. გები საქართველოში, შიშთან ვართ ჯვარდაწერილები.